Ძელდება ძვირფას ოტელი მაყურებლებო, ჩემი და თქვენი ურთიერთობა დაგიბრუნდით კლავს სტუმართან ერთად გადაცემის მეორე ნაწილში დისტანციურად გვერთვება ბატონი მიხეილ აშვეთია ქუთაისის ტორპედოს მთავარი მწვრთნელი, რომელსაც მივესალმები აქვე დღე მშვიდობისა ბატონო მიხეილ, გამარჯობა. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო იპოვეთ და თუნდაც აი ასე დისტანციურ რეჟიმში შეგვიძლია საუბარი, ზოგადად რა ხდება ტორპედოს ირგვლივ, რა სიახლეები გვაქვს, რა გამოწვევების წინაშე ვართ და რაც თავარია, როგორ გაუმკლავდით პანდემიურ პერიოდს. განწყობა მითხარით პირველ რიგში, აბა როგორ ვართ? განწყობა ბოლო თამაში წავაგეთა არ არის ესეთი, მაგრამ თამაში და გამომდინარე იმედები იძლევა, რომ გუნდი უფრო მოუმატებს კიდე თამაშიდან თამაშამდე და ამის მიხედვით მაინც ოპტიმალური არის. რაც შეეხება პანდემიას, პანდემია როგორც ჩვენთვის, ისე ყველასთვის ერთად გადავიტანეთ. ალბათ ეხლა უკვე ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ უკვე მაყურებელს თუ დაუშვებენ, უფრო კარგი იქნება და რაც შეეხება კიდევ ერთხელ პანდემიას, როგორც სხვა ისე ჩვენს ფეხბურთელები და მწვრთნელები, როგორც ჩვეულებრივი ადამიანები ისე შევეგუოთ. მეტი გამოსავალი არ ქონდა, ერთი ის იყო, რომ დისტანციური ვარჯიშები ტარდებოდა ინდივიდუალურად. ყველას პროგრამა ჰქონდა დარიგებული და ვარჯიშობდა. მე როცა შევიკრიბეთ უკვე თითქმის ფიზიკურად გუნდი, ну, რაც საჭირო იყო იმ კონდიციაში იყო, რომ ჩამოვიდა. თუნდაც ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან ბევრი თვე დავკარგეთ და სამუშაო იყო ძალიან ბევრი, მითუმეტეს, როცა თქვენ გადაიბარეთ ტორპედო, ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე იდგა, ხო? პრობლემის წინაშე იქ იყო ფინანსები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს პლატფორმა მისაღებია, მაგრამ ინდივიდუალური ვარჯიშები არ იყო, ხო? ისეთი შედეგის მომტანი, რაც შეკრების დროს შესაძლოა დაგვედო, ბატონო მიხეილ. ეს გეთახვებით ბაღაში, მაგრამ ყველა გუნდი, ვინც 10 გუნდი ეროვნული ლიგის ყველა ერთ სიტუაციაში ვიყავით, ალბათ ამაზე წუწუნს აღარ დავიწყებთ, რომ ვარჯიშები ვერ ვარჯიშობთ, ალბათ ეს არ არის დიდი დანაკლისი, ამიტომ ის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველა გუნდი ერთ სიტუაციაში ვიყავით, აი ვინც ემზადებოდით, მაგრამ თავისი შედეგი მაინც გამოიღო, ამიტომ ჩემპიონატის დაწყება როცა დაიწყო და განახთა, ყველა გუნდი ოპტიმალურ ფორმაში არ არის და ახლა შედიან ნელ-ნელა ყველა გუნდები და აწიურწი ყველა გუნდი მოუმატებს. ასაკურელია მეც ვაკიმედი, რომ ჩვენ უფრო კარგად მოუმატებთ და უფრო თავდაჯერებული გავხდებით ჩვენი თამაშით. დიახ. ბატონო მიხეილ, მას შემდგომ რაც ახალი რეგულაციები გვაქვს ხელთ, აი ტორპედო როდის შეიკრიბა პირველად ბაზაზე და როდის განვაახლეთ ვარჯიშები რეგულაციების დაცვით? ტორპედო ჩვენ შევიკრიბეთ უკვე 10 რიცხვიდან, უკვე 10 ივნისიდან, 10 ივნისიდან. თუ არ მეშლება, უკვე დავიწყეთ გუნდური ვარჯიშები. მანამდე შეკრებილი ვიყავით, მაგრამ ჯგუფებად ვარჯიშობთ 3-4 კაცი და ესე ტელეფონის განმავლობაში მიდიოდა ვარჯიშდა. როცა უკვე დავხტესდება გუნდურად, აი ტესტები ავიღეთ და ამის შემდეგ ორი კვირა каранტინში ვიყავით და ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ გუნდურად ვარჯიში. და რა შეეხება? შევიღეთ ეს სტატიას. დიახ. ბატონო მიხეილ, და გადავინაცვლოთ ამჯერად ახლო წარსულში და გავიხსენოთ 18 ივლისი გასვლა გქონდა ხომ ბათუმში, ბათუმის დინამოსთან გქონდა ესეთი მატჩი, რომელშიც სამწუხაროდ დამარცხდა ქუთაისის ტორპედო ანგარიშით 2-0. როგორ ვემზადებოდით აი ამ მატჩისთვის და როგორ ფიქრობთ? რამდენად კმაყოფილი ხართ ან თუ იყო რაიმე ტიპის შეცდომები, რამ გამოიწვია ეს მარცხი, ეს მომზადებლობა და პანდემია, თუ მეტოქე გყავდა ზედმეტად ძლიერი და კარგად მომზადებული? Ну, მეტოქე რასაკვირველია, ბათუმის დინამო ერთ-ერთი ფავორიტი არის ეროვნული ლიგის მოგებისთვის, ამან ძლიერი გუნდი გყავდა მოწინააღმდეგეს, მაგრამ ერთი რაც არ დამაკმაყოფილა ამ თამაშში, ალბათ შედეგი არ და არ ჩემს მხრივ ბიჭებზე არავით არის პრეტენზია არ მაქვს, კარგად ითამაშე, კარგად შეასრულეს დავალება, რაც ყოდა მიცემული, ერთი ვიტყვი კიდე იღბალი ჩვენ ხარეზე არისო, ბევრი საგოლე მომენტები ვერ გამოვიყენეთ და გოლს თუ ვერ გაიდა, თამაში ვერ მოიგებო. ყველაზე მთავარი მაინც შედეგი არის, მაგრამ ესეთი თამაში იმეც იძლევა უკვე, რომ შემდეგ თამაშებში უკვე ეს ორი თამაში გოლი არ გავგიტანია, ამიტომ კიდე ვივარჯიშებთ, რომ რეალიზაცია მაქსიმალურად იყოს გამოყენებული. რაც შეეხება მომზადება, ჩვენ არ ვასწავებთ იქ ბათუმის დინამო არის ან სხვა გუნდი, ყველა გუნდთან ერთნაირი მომზადება გვაქვს, ერთნაირი მოტივაცია, ისეთი ფეხბურთელები გვყავს შეკრებილი და შევიკრიბეთ, რომ ყველა მებრძოლია, ყველას დამტკიცება უნდა, რომ არ იმსახურებენ იმ ადგილს სადაც ვართ, ამიტომ რამოდენიმე თამაშის შემდეგ მე იმედი მაქვს, რომ უკვე სატრიუმფო მდგომარეობასაც გამოვასწორებთ. თუმცა როგორ ფიქრობთ, ქონდათ თუ არა შანსი? დიახ. უკაცრავად და ბრძანეთ, დაგვიანებით მოდის ხმაჩემთან და მაპატიეთ, რომ შეგაწყვეტინეთ. ბატონო მიხეილ,
გესმით ჩემი ხმა? თავიდან დაუკავშირდებით, ბატონ მიხეილს ნამდვილად არ წარმოადგენს ეს პრობლემას, ასე რომ ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ შეგიძლიათ კვლავაც დარჩეთ ჩვენთან ერთად და ვისაუბროთ ძალიან საინტერესო საკითხებზე, თუ კი გიყვარს სპორტი და მით უფრო ვქომაგობთ ქუთაისის ტორპედოს, დარწმუნებული ვარ, რომ გაინტერესებთ ესა თუ ის სიახლეები. ბატონო მიხეილი, გესმით ჩემი ხმა? ძალიან სასიამოვნოა. ჩემი შეკითხვა მდგომარეობდა შემდეგში, რომ ქონდა თუ არა ტორპედოს იმის რესურსი, რომ თუნდაც ფრეს დავჯერებულიყავით, ან ნულით ნულს გოლისხმობ, ანუ რატომ ვერ მოახერხეთ თუნდაც გვეთამაშოთ? თამაში და გამომდინარე, არა მარტო ფრეზე თამაში, ალბათ მოგება შეგვეძლო, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ გავგიმართ. ბათუმის დინამო ისეთი გუნდია, შეცდომაც არ გაბატიებს, ამიტომ არაფრით არ დაუჯაბდივართ და თითქმის ჩვენ უფრო მეტი საგოლე მომენტები ჰქონდა. ამიტომ ფეხბურთი ისეთი რაღაცაა, ხანდახან კარგად თამაშობ, მაგრამ მაინც ვერ იმარჯვებ. და ფრეზე ქუთაისის ტორპედო არასდროს არ თამაშობს, წინას არ დავგებოთ, რომ გავარდა ფრესვი თამაშებს, ეს არც მე თავდასხმელები ვიყავ ფეხბურთში და სულ შეტევაზე ვარ ორიენტირებული. ამიტომ თითქმის არც ერთი გუნდი თავიდანვე არ გიგმავს, რომ თამაში კონკრეტულად. ანუ თუნდაც თამაშის მსვლელობის დროს გამოკვეთილი იყო ხომ ეს ვიგულისხმეთ, რომ წინასწარო გავიდეთ იმის მოტივაციით, რომ ფრე იყოს და არა მოგება? გასაკვირველია, უკვე როცა აგებ ერთითორს ვაგებდით და შემდეგ დიდი ძალები შეუტია და შეგვეძლო რამოდენიმე მომენტი ჰქონდა კარგი, რომელიც ვერ გამოვიყენეთ. ბათუმის გაგარეს კარგმა თამაშმაც იმოქმედა, ამიტომ თამაში და გამოდიოდა, გეთახმებით, რომ ფრეც გასასრულებელი შედეგი იქნებოდა, მაგრამ ფეხბურთი ესეთია, ვიღაც დამარცხდება და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით სამწუხაროდ, მაგრამ ხა ვემზადებით უკვე საბორტალოსთვის, უკვე გუშინ დასვენება ხოდა გუშ დღეიდან უკვე ვიკრიბებით და უკვე კონკრეტულად საბორტალოს თამაშისთვის ვიწყებთ მომზადებას. დიახ, გეგმებზე ცოტა მოგვიანებით, იქამდე 12 ივლისს გადავინაცვლოთ და ნამდვილი ქართული ელ კლასიკო გამართა ხომ ქუთაისში თბილისის დინამოს უმასპინძლეთ, ეს კი ნამდვილად ფრეც დასრულდა და აღსანიშნავია ისიც, რომ ცირადი ინციდენტებიც ახლდა ხომ თამაშს. ბატონო მიხეილი, როგორ ვემზადებოდით დინამოსთან დასახვედრად? დინამოსთან დასახვედრად ჩემი თქვა არ უნდა, ესეთი დერბი არის საქართველოსში, კლასიკოს ოჯახია, როგორც ეს კლასიკო ჩვენი ენაზე. ამიტომ მომზადება ჩვეულებრივ რეჟიმში მიდიოდა, მაგრამ იქ ჩემი მეგობარია, თავარიც უნდა დედა, ეს რომ მაგის იყო ინტრიგა იყო, ალბათ ბოლოს ხუმრობდით კიდეც მეგობრულად მოჩავ, მაგრამ ეს ხუმრობით ვამბობ. გასაგრელია იქ მოედანზე როცა გავდივართ, უკვე მეგობრობა გვერდზე არის, იქ უკვე კონკრეტულად ქუთაისის ტორპედო და თბილისის დინამო თამაშობს. ნუ ინციდენტს რაც შეეხება, ის ფეხბურთში ყველაფერი ხდება, ის ბიგელაშვილი და ქიმაძის თემას ამბობთ ახლა ჩემი აზრით. ისინი მეგობრები არიან, მაგრამ იმ შემთხვევაში ისეთ არის ადრენალინი აწეული ფეხბურთელებს შორის, რომ ხდება ესეთი რაღაცები, მაგრამ ისეთი არაფერი მომხდარა, გაუგებრობა იყო, მაგრამ ორივემ ერთმანეთი დაღუპეს, ესე ვიტყვი რა. ერთ თამაშიან დისკვალიფიკაცია მიცეს კიმაძეს, ორი თამაში ჩვენ ფეხბურთელს. ამიტომ ეს არ ალამაზებს ფეხბურთს, მაგრამ ხდება ესეთებიც. გასიზამ. დიახ, თუმცა მოლოდინი დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი იყო, ხო? აი ეგრეთ წოდებული ქართული ელ კლასიკოსადმი. თქვენი პროგნოზები როგორი იყო? შეგვეძლო თუ არა მოგება? ну тамаши ისეთ წარიმართა, რომ ვიც გოლს გაიტან და ალბათ ის მოიგებდა ამ თამაშს. ესეთი გამოთქვა არის ფეხბურთში, მაგრამ რაც შეეხება ბრძოლა ორივე გუნდის მხრიდან იყვნენ, ну თავიდან ჩვენ ფავორიტებად არ მოვიაზრებდით, როგორც იყო თემა, მაგრამ მე გარწმუნებ, რომ ქუთაისის ტორპედო ყველა თამაში არავის ფავორიტებს ასახელებენ თუ რაღაც, სულ გავა სამძულველად, ვიდრე იმ დაიბრუნოს ეს სამი წელიწადში რაც ყველაფერი მოიგებ და კახაჩხედიანთან ერთად ვიც ვიყავით ძველები და ამიტომ ეს უნდა გაგრძელდეს. გასაგრძელია სტაბილურობას აღმშვიდობა, ის პრობლემები რაც იყო ფინანსური ნახევრად არის მოგვარებული, რომ გუნდი ჯერ კიდევ არა ფაბიომანეს გადაცემული და ამ პირაში ალბათ გადაეცემა და უკვე ფეხბურთელების დამატებასაც შევძლებს, რომელიც ამჟამად ჩვენ აგზავნებთ კიდევ, იმიტომ რომ უეფა-დან ბანი გვაძლევს ფეხბურთელების რეგისტრაციისთვის დავალიანების გამო და ვკვირდებიან, რომ ამ პირაში ესეც მოგვარდება, მაგრამ იმიტომ რომ აი ტრავმები ხან. უფრო დეტალურად განვიხილოთ, ხო? ფაბიო მანინი ფაქტიურად მხსნელად მოელვინა ტორპედოს ჯერ კიდევ თებერვალში და უნდა მომხდარიყო შემდგომ ფაბიო მანინის საკუთრებაში ტორპედოს გადაცემა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გაჭიანურდა აი ეს საკითხი? თუნდაც ფეხბურთელები იღებენ აი ამ თვეების განმავლობაში ხელფას და ფაბიო მანინისთან თუ გაქვთ ყოველდღიური ან თუნდაც ხშირი კომუნიკაცია და ხომ არ არის საშიშროება, თუ კი აი ეს პროცესი კიდევ გაჭიანურდება, რომ საერთოდაც უარი თქვას და ტორპედო კლავ დარჩეს ფინანსური პრობლემების წინაშე?
რაც ფაბიო მანინი ოფიციალურად როცა გამოცხადა რომ ქუთაისის უბნებში მოვიდოდა პრეზიდენტად, მის მერე ფაბიო მანინის ვიც ახალი ფეხბურთელები მოვიდნენ, იმის მერე ხელფასახებასო დავალიანება დღემდე არ აქვს ფეხბურთელებს. Ну, რასაც მოვილაპარაკეთ, ყველა გუნდმა იცით რომ ამ პანდემიის დროს შეამცირა ხელფასები 50%-ით, იგივე მოხდა ჩვენ და არავის პრეტენზია არ გამოუთქვია. აი იმედი აგვისტოდან უკვე აღდგება ის 100%-იანი სახელფასო გაცემა, რაც შეეხება გადაცემას, იყო ამ დღეებში ალბათ საუბარი, რომ ოფიციალურად უკვე უნდა გადასცენ ამ კვირაში, მე როგორც ვიცი ჩემი ინფორმაციით, ფაბიო მანეს კავშირი როგორც ჩემთან ისე კლუბის ხელმძღვანელობასთან ფეხბურთელებთან თითქმის ყოველდღიური კავშირი აქვს და იმედს გვაძლევს, რომ არცერთ წასვლას არ აპირებს, დასაბირველია თუ იმას რაც შეპირდნენ შეასრულებს და გააგრძელებს ქუთაისის თბილისის სპონსორობას. თუმცა თქვენ რას უკავშირებთ აი ამ გაჭიანურებულ პროცესს? იყო თუ არა შესაძლებელი რომ უფრო მოკლედ დროში მომხდარიყო მისაკუთრებაში ტორპედოს გადაცემა? თავიდან თებერვალში ეს ვერ მოხდა, რაღაც გავაგებრობა იყო ჩემი აზრით, რაღაც ვერ მოხდა. შემდეგ პანდემია ალბათ პირველიში რომ ფაბიო მანინი ბოლოს იყო ჩამოსული პირველი თამაშიზე იყო და მის მერე საქართველოს ვეღარ ჩამოვიდა, მეგო ფრენებიც აიგზალა და არ უშვებდა საქართველოსში და ეხლა მიდისო დისტანციურად მოხდეს ეს ყველაფერი და როგორც კი საშუალება ექნება პირველი რეისით ჩამოფრიდება საქართველოსში. იმედი ჰქონდა რომ ბათუმის თამაში იქნებოდა, მაგრამ ვერ მოხერხდა ეს. ანუ ამ შემთხვევაში არ არსებობს ხო რაიმე ტიპის საშიშროება რომ ფაბიო მანინი უარი თქვა ზოგადად ტორპედოზე? ჩემი ინფორმაციით არს არის ხმა არ უნდა, მაგრამ ეხლა ყველაფერზე თავს ვერ დავდებ, ჩემ კომპეტენციაში არ შედის. მე ვარ გუნდის წვლილი, რომელიც მაგარია გუნდი და ფინანსური საკითხებში საერთოდ არ არის ჩემი საქმე და ვირჩაველები და დეტალებიც არ ვიცი და არც მე მაინტერესებს მე ეს. მაგრამ ვიცი ინფორმაციით, რომ ყველაფერი კარგად მიდის, ამ დღეებში უკვე მოხდება შეხვედრა ვისაც ევალება ეს საქმე, გადავაპროგოდება ხარ რა როგორ და იმედი ამ პირაში უკვე საბოლოოდ ის ვალები რაც არის გაისტუმრება გუნდის და უკვე გუნდი ნოლიდან დაიწყებს როგორც სიტყვიან ფუნქციონირებას ახალი პრეზიდენტის ხელში. ბატონო მიხეილ, შეესაბამება თუ არა სიმართლეს ეს ინფორმაცია რომ FIFA-მ სატრანსფერო ბანი დაადო ტორპედოს და თუ კი შეესაბამება რომ განმარტოთ რომ ნებისმიერმა ადამიანმა გაიგოს რას გულისხმობს ეს ყოველივე სატრანსფერო ბანი? სატრანსფერო ბანი დაგვედო უკვე ერთი თვე არის, ეს 17 რიცხვი 17 ივნისი. ეს არის ჩვენ ბევრი დავალიანება გვაქვს გუნდს. წინა ფეხბურთელებთან ვიც აქამდე თამაშობდა ქუთაისის თბილისში, მაგრამ ხა ქართველები მაინც გაგებით მოეკიდნენ ამ სიტუაციას და არ მშვიდია ჯერ. მაგრამ არის ეს ერთი ფეხბურთელი ლუკა ბრაზილიელი ხვდა ჩვენ, რომელმაც გვიჩივლა უეფაში და დაგვედო ამიტომ სატრანსფერო ბანი. როგორც კი გადაიხდის გუნდი ამ დავალიანებას, მოგეხსნება ეგრევე, ეგ არის და ეგ. Ну, ფინანსებთან არის ეს დაკავშირებული. დიახ. რომელიც ვერავის ვერ ვიმატებთ, ვიწყავს იმით უნდა გავიდეთ ჯერ. ანუ ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ხო, ნაწილობრივ ერთგვარი? ნაწილობრივ ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ საქართველოს ჩემპიონატში უკვე ტრანსფერები მორჩა, ესე ქართულ გუნდებიდან ვერავის ვერ დავიმატებთ. Ну, გუნდში ყავს ორი ფეხბურთელი, სამი ფეხბურთელი, რომელიც ჩვენ თანადად ვარჩევთ, მე ქართულ გუნდში ოლეგი მასახლესი და ლუკა კაფიანიძე, რომელიც ჩვენ თანადად უკვე 9-ზე მეტი ვარჯიშობდა, მაგრამ სატრანსფერო ბანის გამო, რომელიც გვადებს, ვერ შეგვიძლია რომ დავარეგისტროთ ეს ფეხბურთელები. აი იმედი მოგცეს ამ კვირაში, აი ამ დღეებში, რომ ეს მოიხსნება და კარგი დანამატი იქნება ამ სიტუაციაში ჩვენთვის. ბატონო მიხეილ, პოსტპანდემიურ პერიოდში მატჩებიც ესე რომ ვთქვათ უჩვეულოდ იმართება გულშემატკივრების გარეშე. ანუ რას ნიშნავს ეს თუნდაც თქვენთვის, ან გულშემატკივრებისთვის, მით უფრო ქუთაისში ტორპედო და ზოგადად ფეხბურთი განსაკუთრებულად უყვართ? ფიქრობ თუ არა უნდა დაიშვას გამონაკლისი აი ამ კუთხით და თქვენს გამარჯვებაშიც 1-2 დიცვის შეიტანენ გულშემატკივრები ტრიბუნებიდან? Ну, ახლა როგორც ევროპაში და ყველა სხვა ქვეყნებში თითქმის ყველგან აკრძალული არის გულშემატკივრები, მაგრამ იქ რაღაც ზოგიერთ ქვეყანაში არის რეგულაცია, რომ დისტანციის დაცვით და ამით რამოდენიმე 1000 კაცის დასწრება და სტადიონზე არის დამოკიდებული. თუ ამას ფედერაცია გააკეთებს, ძალიან კარგი იქნება, მე გულშემატკივარი მეც უყურებს და ახალ ყველა უყურებს, რომ გარიდან სადაც არ არის ჩვენი სტადიონის ნარი ან დინამო სტადიონის ნაირი, როგორც ბათუმშია დაუშვათ, იქ ლიდერი ხალხი იყო გარიდან, თითქმის გულშემატკივრა სტადიონზე იჯდა, მაგრამ ისე უყვარ საქართველოსში ფეხბურთი განსაკუთრებით ეხა აჭარაში ჩვენთან იმერეთში ქუთაისში აიღეს ამ ტრედია, რომ
მაინც დასაფიქრებელია და კიდევ ვთქვა ფედერაცია სახელმწიფოს რომ რაღაც რეგულაციები შეიმუშავონ რომ რამოდენიმე ასეული კაცი მაინც რომ დაესროს ეს კიდევ უფრო გაალამაზებს ფეხბურთელებს ჩვენ ფეხბურთელები მე ხოლმე ფეხბურთელებს ვაქ გულშემატკივრებს თამაშობს და ალამაზებს ის როცა გულშემატკივარია სტადიონზე ამიტომ ზოგადად უჩვეული არის ეს სიტუაცია რომ თითქმის როგორც აფხანაგური თამაში ისე გამოდის და უფრო ცოტა არ არის ლამაზი რა როცა გულშემატკივარია უფრო მოთხოვნია უფრო მოტივირებული ხარ და უფრო კარგი თამაშები იქნება მაგრამ რას ვიზამ და ახლა ესეთი სიტუაცია ისე უნდა გავაკეთო მაგრამ შესაძლოა ოქროშუალედის პოვნა ხო ეს არ უნდა იყოს რთული მე ვიცი რომ მიდის ამაზე საუბარი და ალბათ რამოდენიმე დღეში ალბათ ამაზეც გააკეთება ინფორმაცია ალბათ 1 აგვისტოდან შეიძლება რაღაც რეგულაციებით დაუშვათ მაგრამ ზუსტად ვერ ვიცი დიახ, ბატონო მიხეილ, ლევან კობიაშვილმა ქუთაისში საფეხბურთო აკადემიის მშენებლობა დაანონსა. თუ ფლობთ რაიმე ტიპის ინფორმაციას და როგორ ფიქრობთ, რატო მნიშვნელოვანი მსგავსი ტიპის აკადემია ქუთაისში იყოს? კი, ფლობ ინფორმაციას, ალბათ რამოდენიმე ახლო მომავალში ესე ვიტყვი დაანონსებულია ქუთაისში საფეხბურთო აკადემიის გახსნა. ჯერ იმიტომ რომ ქუთაისში ვიტყვი პირდაპირ არ დავმალავ რომ ინფრასტრუქტურის პრობლემაა ძალიან. ერთი ხელოვნური მინდორი არის ქუთაისის აი ბაზაზე სადაც ახლა ვიმყოფებით და დანარჩენი ქუთაისში ესეთი საფეხბურთო მინდორი არ არსებობს და ისეთი პირობები აქვს ბავშვებს რომ ისეთ ადგილებში ვარჯიშობენ რომ ძალიან ძნელია იქ ქუთაისმა ვინც მუშაობს ბავშვს რამე ასწავლოს. ერთი არის რომ ფეხბურთი შეაყვაროს სწორედ დანარჩენზე საბაზისო ეს მომზადება რაც არის ძალიან ცუდი მინდორია. ამიტომ ჩვენი მინდორი ამას ვერ უძლებს. მეტო ეს საფხურში სიცხეებია, შვატგეზე ვარჯიშობენ, ჩვენი გუნდებიც რაღა მიწყოს ასაკურო, ისინიც ვერ ასწრებენ, ასე უფასოებენ ვარჯიშს. ამიტომ გასაკუთრებით საჭირო იქნება ეს ინფრასტრუქტურა, მაგრამ ეს მარტო ფედერაცია რასაც აკეთებს, ეს ქუთაისის ტორპედოს აკადემია არ იქნება, ეს იქნება საფეხბურთო აკადემია, რომ ეს ფედერაცია ამოდერება ქალაქშია გახსნილი. მე ფაბიო მანეთაც ხონდა თავიდან საუბარი რომ ქუთაისის ტორპედომ ცალკე უნდა გააკეთოს აკადემია და ამაზე სახლობა მიცემული იყო მაგრამ ამ პანდემიის გამო ალბათ ეს ყველაფერმა ყველაფერი შეჩერდა და იმედს გამოვთქვა როცა ჩამოვა უკვე კიდე კონკრეტულად დავჯდებით დავილაპარაკებ და ქუთაისის ტორპედოს ეს უნდა ხონდეს ცალკე დაჩვენა ბევრი იქნება ქუთაისში თუ კიდე ჯეფეფეს აკადემია როგორც უძახიან ისე საფეხბურთო კლუბ ქუთაისის ტორპედოს აკადემია უფრო დიდი კონკურენცია იქნება უფრო მეტი ბავშვი დასაქმდება ფეხბურთით და ეს ძალიან კარგი იქნება ქუთაისისთვის. მე ქუთაისში ჩემი აზრით მე მაინც ვიტყვი რომ ქუთაისში ამდენი ხანი ესეთ სიტუაცია არ უნდა იყოს რომ თითქმის ძალიან დიდი ხანია არც ერთი სპორტული ინფრასტრუქტურა არ შემატებია და ალბათ ახალი შემშელი მიზეზები იყო ამაზე როგორც ფედერაციიდან ვიცი რა მიწის პრობლემა იყო და მეგორი გვარდება ეს სიტუაცია. მე ესე ადგილი უნდა შეარჩიონო სადაც უფრო დაბალანსებულად იქნება რომ ერთი ადგილი და ბავშვს ან მეორე ადგილზე დიდი სიარული არ მოუწიოს. მე როგორც ვიცი და ეს გვარდება და რამოდენიმე ხანში ლევანი დაანონსებს ქუთაისში აკადემიის გახსნას. ანუ სასიამოვნო სიახლე გველოდება ამ კუთხით. და ძალიან დიდი საქმე დააგეთებს როგორც ქუთაისისთვის ისე ქართული ფეხბურთისთვის. როგორც აღა ფედერაცია ძალიან ბევრ მინდვრებს აკეთებს და დიდ მადლობას მოუხდება ამის გამო რომ ფეხბურთისთვის ძალიან ბევრს აკეთებს, მაგრამ ეს საკმარისი არაა თვითონაც ამას ამბობენ თავის ინტერვიუებში ამიტომ რაც უფრო ბევრი იქნება უფრო კარგი იქნება ფეხბურთისთვის და ქვეყნისთვის მარტო ფეხბურთისთვის არა ეს ჯანმრთელობის ხრი რომ ბევრი ფეხბურთელი სპორტით იქნება დაკავებული და მივესალმები ესეთ ინფრასტრუქტურის პრობლემები რაც იქნება ქუთაისში ბატონო მიხეილი ვიდრე დაგემშვიდობებით უახლესი გეგმები რომ გითხრათ ტორპედო რა შედის თქვენს გეგმებში შემდგომი მატჩი ვისთან გვაქვს როგორ ვემზადებით და იმედს დავიტოვებ რომ მოკლე პერიოდში კვლავ გვექნება კომუნიკაცია და სხვადასხვა ტიპის სიახლეებსაც შემოგთავაზებთ. უახლოესი მატჩი საბურთალოს აღმა ძალიან ძიმე მატჩი იქნება ის ერთს ვიტყვი რომ ისეთი ჩემპიონატი არის ახლა ყველა 10 გუნდი ვინც არის ყველა თანაბარი თითქმის ცოტათი არის გასხვავება გუნდებს შორის ამიტომ პირველი ბრძოლის გარეშე ვერავის და ვერ მოიგებ და ყველა თამაში წეხანავს თქვენ მე რომ მაქსიმალურად ვემზადებით. ისე თამაშები მქონდა ახლა ბათუმის საბურთალო ლოკომოტივი რომ ძალიან დიდი мотиваცია არის საჭირო ამიტომ ვემზადებით მაქსიმალურად რაც შეიძლება მზად ვიყოთ კონკრეტულად საბურთალოს თამაშისთვის. ანუ საბრძოლო განწყობა გვაქვს ბატონო მიხეილ. გასაკვირველი ახლა შეიძლება თამაში წააგო არავით არის შანსი არ ქონდეს და ამის შემდეგ ძალიან ძნელი არის ფსიქოლოგიურად როგორც ფეხბურთელის მიყოლა მეორე თამაშამდე მაგრამ კიდევ ერთხელ მომა ბათუმის თამაშის მერე რას თამაშები ახლა სამი თამაში არ ქონდა წაგებული ხო? ყველაზე კარგად ალბათ ჩემი აზრით ტაქტიკურად დადოს და გოლების აგოლე მომენტებით ბათუმი და კარგი თამაში იყო, მაგრამ ბათუმი ისეთი დონის
გუნფეგურთელებით არის დაკომპლექტებული შეცდომა არ გაპატია. ამიტომ ამაზეც ვმუშაობთ, რომ ის პატარ-პატარა შეცდომები რაც იყო გამოვასწოროთ და უფრო კიდევ ვიწყებს აგოლე მომენტების რეალიზაცია, რაც ყველაზე მთავარი არის ფეხბურთში. დიახ, როდის დაუპირისპირდებით საბურთალოს ეს გასვლითი მატჩია თუ შენ სტომბრა? არა, რამაშენგელია საღოლების სტადიონზე 24 რიცხვში 9 საათზე, 21 საათზე ჩატარდება ეს კონკრეტული თამაში. ჯერჯერობით კლავ მაყურებლის გარეშე, ხო? ჯერჯერობით მაყურებლის გარეშე, სამწუხაროდ და იმედია მალე მოიხსნება ეს რეგულაცია. ნუ ნათლია, ყველა ნათილობრივ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ რო და იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებები თქვენ, წარმატებები ტორპედოს და იმეც დავიტოვებ უმოკლეს დროში შევხვდებით და გამარჯვების შესახებაც გვიამბობთ, როგორ დავამარცხეთ საბურთალო. მეგისურებთ, რომ გაიმარჯვოთ და აუცილებლად დიდი მადლობა თქვენს წარმატებები და ვეცდებით, რომ ქუთაისის გულშემატკივრების სტადიონზე არ დადეს. მაგრამ ეს მიღმაც გვალეში გომე და გავახაროთ. ძალიან დიდი მადლობა ბედნიერი დღე და ნაყოფიერ შეკრებას. გისურვებთ, დროებით აგემშვიდობებით ნახვამდის. ძირფასო ტელემაყურებლებო, დღეისათვის გადაცემა შუადღე ქუთაისში ამით დასრულებულია. დისტანციურად გვერდებოდა მიხეილ აშვეთია, ქუთაისის ტორპედოს მთავარი მწვრთნელი. ბედნიერ დღეს გისურვებთ თქვენ და კეთილი სურვილებით, რა თქმა უნდა, ხვალამდე აგემშვიდობებით. ნანა მუშაობდა ამ დრომდე თქვენთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.